კომუნისტი, ათეისტი და პესიმისტი წინააღმდეგობრივი მსოფლმხედველობით. მისი შეხედულებები ხშირად იწვევდა მწვავე რეაქციას პორტუგალიის საზოგადოებაში. განსაკუთრებით ნაწარმოების სახარებაი იესო ქრისტეს მიხედვით გამოქვეყნების შემდეგ. 1998 წელს ნობელის პრემია მიანიჭეს ლიტერატურის დარგში და ის პირველი პორტუგალიურენოვანი მწერალი გახდა, ვისაც უმაღლესი ლიტერატურული ჯილდო ხვდა წილად. ეს ჟოზე სარამაგუა, რომლის ნაწარმოებები ჩვენს ქვეყანაშიც არანაკლები პოპულარობით სარგებლობს. ახალგვირაში პორტუგალიური დღიურების მეორე ეპიზოდი სწორედ მას ეძღვნება. ახლა ლისაბონში 3 საათია. დაახლოებით 40 წუთში მნიშვნელოვანი ინტერვიუ მაქვს ჩანიშნული. გზად ლიშბოას ცნობილ 28 ნომერ ტრამვაის მიუყვებით უკან და ვფიქრობ ჩვენი დღიურის მთავარ გმირზე, რომლის სახელიც არამხოლოდ ლისაბონის ქუჩებს, არამედ მსოფლიო ლიტერატურას ალბათ არსებობის ბოლომდე ემახსოვრება. Mas outros mais humanos e banais. Ამ დღიურში არ მოგიყვებით ნობელის პრემიის ლაურეატ მწერალზე, რომელიც ყველაზე გრძელი, დაუსრულებელი წინადადებებით წერდა. Არც პორტუგალიის კომუნისტური პარტიის წევრსა და ათეისტად მონათლულ პესიმისტზე. Არც დისიდენტზე, რომელმაც იესოს სახარებით ქრისტიანული საზოგადოება განარისხა. Არც იმ ბიჭზე, რომელიც რიბატეჟოს პროვინციაში, დესოუზას ოჯახში დაიბადა და მამის ზედმეტსახელი სარამაგუ დაირქვა, რაც პორტუგალიურად ველური მცენარის სახელწოდებაა. წარმოგიდგენთ კაცს, რომელმაც ხმაურიან ქალაქებს ოკეანის პირა კუნძული არჩია და მისი რომანები ერთადერთ ქალს მიუძღვნა. ეს პილარის ჟოზე სარამაგუა. Cada vez que te lembrares de mim. A pilar até o último. Pilari, o canasknel momentamde. As intermitências da morte. Sigudili isuenebs, etuneva pilars, chems sakhls. Ese tsnobierebis shesakheb, pilars, chems qoveldgiurobas. Lansarotes dgiurebi, pilaris admi. Don Giovanni, James Pillars. Meu Pilar. Sibrmave, Pillars. A Pilar. Jesus Sahareba, Pillars. A Pilar. As pequenas memórias. Patara Mogonebebi, Pillars Romelitz Gerard Abadebua, da Ase da Aguiana Mosua. Pilar Didi Madlubarum, Tkwenidro Dagwitmet. Xiradam Bubenrom, Arsebubs, Ori Saramagu. Pilaris gatsnobamde da pilartan ertad. Zalian gtkhovt mogviqvet rogori iqo tkveni joze, romosats ჩვენ არ ვიცნობდით. ხშირად ახასიათებდნენ როგორც მელანქოლიურ სევდიანსა და სიტყვა ძუნწ სენიორს, მაგრამ ის ჯოზე სარამაგუ, ვისთანაც მე ვიცხოვრე, ასეთი არ ყოფილა. ეს იყო კაცი, რომელსაც უსაზღრო შესაძლებლობები ჰქონდა, გამოირჩეოდა განსაკუთრებული იუმორითა და ირონიით, მთელი ვნებით უყვარდა სიცოცხლე. მასთან არც ერთი დღე არ ყოფილა ერთნაირი. წარმოიდგინეთ, ჩვენ ვცხოვრობდით კუნძულზე გარე სამყაროსგან მოწყვეტილები და რამდენი ხანი შეიძლება გაძლო ვიწრო ჩაკეტილ სივრცეში, მაგრამ არასდროს მიგრძვნია მოწყენილობა. Novo de fevereiro. Temos diante do portão o contentor em que vieram os livros de Lisboa. Mati urtiertoba literaturit daiqo da gagrzelda kidets. Meutse saukunis mitsurols vertserti ipikrevda rom es shekhvedra fizikurat 24 tseli gastanda da maradisobat gadaiktsen. 1986 tseli iqo rotsa Ricardo Reisis sikdilis tseli tsadi tsavikitxe. Am tsignma gadamatsqvetina chamovsuli ყავი ლისაბონში და მთელი მისი ქუჩები შემომევლო. გამეცნო ამ ქალაქის სული, მენახა ის ადგილები, რაზეც ავტორი წერდა. მაშინ გადავწყვიტე დავკავშირებოდი მწერალს და ჩემი მადლიერება გამომეთქვა. პირდაპირ დავურეკე. დამირეკა და გამეცნო. მე ვარ პილარ დელ რიო, ჟურნალისტი, თქვენი მკითხველი და ლიტერატურის დიდი თაყვანის მცემელი ვარ. თუ დრო გექნებათ, სიამოვნებით გაგიცნობთ. არავითარ ინტერვიუზე ჩვენ არ შევთანხმებულ ვართ. პირდაპირ მივეცი მისამართი, როცა ის გამოჩნდა, არ მეგონა რომ ეს ის ქალი იყო, ვისაც ტელეფონით ველაპარაკებოდი. მაშინ ვიფიქრე, ეს სხვა რამეა.
ყველას ეს თემა. ეს ფრაგმენტები ფილმისთვის პილარი და ჟოზე მწერლის გარდაცვალებამდე რამდენიმე თვით ადრეა გადაღებული. დოკუმენტური სურათის ავტორს კი, რომელიც ბავშვობიდან აღმერთებდა სარამაგუს ლიტერატურას, პროექტის განსახორციელებლად მთელი რიგი სირთულეების გადატანა მოუხდა. Როცა შევთავაზე იდეა მასზე ფილმი გადამეღო, სასტიკი უარი მითხრა. 6 თვის განმავლობაში არ შემიწყვეტია მცდელობა და ამეთანხმებინა. ბოლოს მითხრა, თუ გინდა ჩემ საქმეზე გადაიღე, როგორ მუშაობ, მაგრამ პირად სივრცეში ვერ შემოგიშვებო. მე მაშინ ვიცრუე და ვუთხარი, რომ გადავიღებდი მხოლოდ მის სამუშაო პროცესს. ასე დავიწყეთ. პორტუგალიელმა კინორეჟისორმა მიგელ გონსალვეშ მენდესმა ისტორიას უნიკალური კადრები აჩუქა სარამაგოს ცხოვრების უკანასკნელი წლების შესახებ. იღებდნენ ყველგან და ყოველდღე. ფირიკი მხოლოდ მაშინ ჩერდებოდა, როცა მწერალი იძინებდა. Miguel, ბუნებრივია, როცა ადამიანს არ იცნობ შენი წარმოდგენები გაქვს შორიდან. Ძალიან გთხოვ, მოგვიყვე რა აღმოაჩინე და როგორ დაგამახსოვრდა ჟოზე სარამაგო. როცა ფილმს გეგმავდი, მეუბნებოდნენ ძალიან ჩაკეტილი და უხასიათოა, ახლოს არ მიგიშვებსო, მაგრამ ამ ნაცრისფერი სტერეოტიპების მიღმა მე აღმოვაჩინე სასტიკად კეთილშობილი კაცი, განსაკუთრებული იუმორითა და თავისებური სარგაზმით. პირველ რიგში ის დიდი მოქალაქე იყო და მეორე დიდი მწერალი. საოცარი ურთიერთობა ჰქონდა პილართან. ერთმანეთს ავსებდნენ და აძლიერებდნენ. პილარი ვულკანივით იყო მის ცხოვრებაში. ამ ქალმა ფაქტობრივად მთელი ცხოვრება მიუძღვნა, არამხოლოდ მის შემოქმედებას, არამედ როგორც ადამიანს. როდესაც ვფიქრობ ნამდვილი სიყვარულის ისტორიაზე, სწორედ ასეთი წარმომიდგენია, როგორიც პილარსა და ჟოზეს ჰქონდათ. გადაღებები კანარების ამ ვულკანურ მიწაზე, ლანსაროტეზე დაიწყო და აქვე დასრულდა. ეს კუნძული 90-იანებიდან მოყოლებული აღმოჩნდა მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში და სწორედ იმის გამო, რომ აქ პოლიტიკური ემიგრანტი პორტუგალიელი მწერალი ცხოვრობდა. 1993 წლამდე ლისაბონში ვცხოვრობდით. Სწორედ ამ სახლში, მაგრამ ცენზურის გამომთავრობასთან კონფლიქტი გრძელდებოდა. აქედან წასვლა მისი პოლიტიკური პროტესტი იყო და არა გაქცევა. პერიოდულად მაინც ბრუნდებოდა. Убралот საცხოვრებლად ლანსაროტე ავირჩიეთ, კუნძული ოკეანესთან ახლოს, სადაც უფრო მეტი თავისუფალი სივრცე იყო სამუშაოდ. ფაქტობრივად ეს ადგილი იქცა ჟოზეს შემოქმედების ოაზისად, სადაც სიცოცხლის ბოლომდე წერდა. კაცობრიობის ისტორია, ეს არის ღმერთებთან უთანხმოების ისტორია. არც მას ესმის ჩვენი და არც ჩვენ გვესმის მისი. წერდა ყოველდღე ყველაზე გრძელ წინადადებებს, მაგრამ მცირე გვერდებზე. სწორედ ამ მაგიდასთან დაიწერა ბოლო 15 რომანი და აქვე დაიწყო სპილოს მოგზაურობაც. წერისთვის ძალიან უცნაურად ანაწილებდა დროს. მოგზაურობდა ბევრს, მაგრამ არასდროს წერდა მოგზაურობაში. რომანებზე ძირითადად მუშაობდა მაშინ, როცა სახლში, ლანსაროტეში ვიყავით. დილა ყოველთვის იწყებოდა ახალი ამბებით, ეცნობოდა პრესას, ზოგჯერ ჩასწორებებს აკეთებდა, ღამით ტელევიზორს უყურებდა, ძილის წინ კი კითხულობდა. განსაკუთრებით სიცოცხლის ბოლო წლებში აქტიურად ეცნობოდა ახალგაზრდა ავტორებს, მაგრამ წერით ყოველთვის წერდა საღამოობით და არასდროს ორ გვერდზე მეც დღის განმავლობაში. არასდროს მინახავს ვისკით ან საბეჭდი მანქანით სამუშაო მაგიდაზე. წერდა პირდაპირ კომპიუტერში. აქტიურად უსმენდა კლასიკურ მუსიკას და განსაკუთრებით იოჰან სებასტიან ბახს. თუმცა ჰქონდა პერიოდები, როცა რადიკალურად ცვლიდა ჟანრს. მაგალითად, მახსოვს რომანზე სიკვდილი ისვენებს მუშაობისას მთელი დღე ჩართული ჰქონდა ლეონარდ კოენი. მე ამ დროს მეორე სართულზე ვიჯექიდავ თარგმნიდი. კოენის ერთი და იგივე დისკი 5-ჯერ, 6-ჯერ უწყვეტად ტრიალებდა. თავის მოკვლა მინდოდა. ას გვერდამდე უკვე გაქვს. დღეს ან ხვალ შემიძლია კიდევ 10 გვერდი მოცე. ამ კვირაში უნდა დავამთავრო. როგორც გითხარი, დავამთავრე. ათას 1996 წელს, როდესაც სარამაგოს მუდმივი მთარგმნელი ესპანურად ბასილიო ლოსადა სიბრმავეს ამზადებდა, მოულოდნელად დაკარგა მხედველობა.
Սորետ ես աղմոչնդա բիծգի ժոզես ռոմանեբի ամիրիդան եսպանել ժուրնալիս սադա միս մեողղլես պիլար դել ռիոս է տարոնա։ Պիլարի խումրովիտ ամբովսկի դեցրոմ Սարամագուս լիտերատուրիս շոբլի ուրենազ է գադատանա մատի Պիլարի արամ խոլոտ թարգմնիդա խելնձղանելովդա միս սագամումցելնո սակմիանովաս, սազուգադոյբաստան ուրդի էրթովասատու մեդիա կոմունիկացիաս։ Բոլոսկի էրթատ վելազ է դիդիդա սաոցարի տուրնեց դագեգմես Սոպլիոս գարշեմ։ Իս ոտխմոցտը էկուսից լիս ասակշից վարսկլավի իխով, խոյլա էկրանզեմ ասաչույն էպնեմ, Սակութար Թավսկի, Սոբրևի վենտես, գադար չենլս է ծաղթը։ Իջդա Մարկ էսիս դա սխա կլասիքոսեպիս գերդիտ լիտերատուրուլ Սին ադղես լիսաբոնշի ինտերվյուշիմ կիտխես, մի իղետ նոբելի, դիդեբա, Սոպլիո աղիարեբա, ռագապլիատ գիդև։ Մեր ուպասուխ է, դրո, դրո դա ծխովրեբա, ռոմ չեմից ինգնեմիս ծերագավագրձելո, չեմս ծոլթան Երդիրամ շեմիցլիա գավի մեորո ակ, ախլա, ոտխմոցտայեքուսից լիս ասակշի, պիլարիս կացնոբ ամդերով մոգ դարի գավի, մոգ դեպոդի ուպրով մետատ մոխուցի, վիդրի ախլավար։ Պիլար ատից էլի գավիդա Սարամագուս կարեշը։ Չույն ադամիանը բիմայնց էգոյիստ է բիվարդր, թուլատ վեգու է բիտ դանակրես։ Թկեն թույս ռոգորի այս պերիոդի։ Մեզ հրդաս հուլի կալի վիղավի ռոցած խովրեպա, չեմզ է ու պրոսկ ացտավուկավշիրե։ Արջ դեպիկ ուտխեշի դա արգույթին է պրոգորդ սասոց արգույթիլի կուրիվի, ռատգան ես առա ադեկվատ ուրի իկնեբոդա իմ ուրդի երթոբ է բիստույս ռոմելից չու են գուակավ շիրեպտա։ Լիսաբոնի արաստրոս մոնատրեպիա, դումցա թավատ լիսաբոնս դա ակլդա Սարամագու։ Միսի ծիամաղ է գակիցխիս շևից ռովեպիսատու ծենզուրի շեմդեք դա ագույանդատ, դատգան ուկ է նոբելիս պրեմիս լավորիատիմ խոլոտ պորտուգալիաս աղար, Սոպլիոս է գութմում։ Կազա դուժբիկ ու շախլա մծերլիս պոնս է թմոբա, ռումլիս, պրեզիդենտից պիլար դել ռիովա։ Միսի դամսախուր է բիտ ուելա ծիգնի, պուբլիկացիա, վիդեոտ ու պոտու արքիվի ամշենոբա շիա մոգցեղուլի։ Սոպլիոս ոծդախուտ հենազ է նատարգմի ծիգնեպ շորիս, պոնդիս բիբլիոտեկաշի կարտուլ գամությեմ էպսաց նախուլովտ, ռումլսաց պոնդիս թանամշոմլեբի սագանգեբոտ վիխսնի անթարոյ Հոցա ամպոնդիս շեքմնա շեստավազը բորդուգալիզմ թավրոբամ, մախսով սուստատ ամպանջարաստան միտխրա, ռակ արգի այս խետի, ակ մովալ խոլմ է սամուշավոտ դամ դինարեշի մոցուրավ է նավեպիս պոնձ է դավծեր։ Ես իսետի ենտուզիազ միտարձմենիտ միտխրա, ռոմ մաշինվի արկիտեկտորս ուտխով է պանջրեպիստույս սիվրցեկա էտվալիս ծին է բինա։ Շոզ է վեղար մոյստրո պոնդիս կախսնաս, ամիտոմ չույն սիմբոլ ուրատ, ստոր է դամ մու է դան զե դավրգետ միսիմ շոբլի ուրի սոպլի դան չամոտանիլի զետիս խիլիս խէ, դա միսի պերպլի, խիս ծիրաս, լանսարոտ ես միծ աստան էրտատ դավ մարխետ։ Sei que tudo que tenho vou deixar aqui onde hoje estou. Pilar. Pilar. Deixo de estar e cada vez que te encontramos no lado de lá chego também. De cada vez que te lembrares de mim.